ჩვენღამში დაბისა ეს საქმის კურსია მე ანა ლაპიაშვილი ვარ და დღეს მნიშვნელოვან საქმიან ამბებს გიყვებით BMG TV-ის მაყურებლებს. ჩინეთის საელჩო საქართველოში კოლეგის განცხადებას ერთებული შტატებიდან აკრიტიკებს. ჩინეთის საელჩო სპიკერი რობინ დანიგანის განცხადებას ანაკლიის პორტის ჩინურ ინვესტორთან დაკავშირებით აბსურდულს უწოდებენ. რამდენიმე დღის წინ საქართველოში ამერიკის საელჩმა რობინ დანიგანმა ინტერვიუში კრიტიკული შეფასება გააკეთა ჩინური კომპანიის მიმართ, რომელიც ანაკლიის პორტის პროექტში საქართველოს მთავრობის მიერ ინვესტორად არის დასახელებული და თქვა, რომ CCCCC კომპანიის ნაწილის მფლობელი არის ჩინეთის კომუნისტური პარტია, რომელიც რუსეთის არმიას აფინანსებს. ამ ინფორმაციას ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საელჩო ფაქტებთან შეუსაბამოდ მიიჩნევს და შტატების ელჩს პროფესიონალიზმს უწუნებენ. ჩინური მხარე ხაზს უსვამს, რომ ზემოთ აღნიშნული განცხადება ეწინააღმდეგება პრეზიდენტ სი ძინპინის და პრეზიდენტ ჯო ბაიდენის მიერ შეთანხმებულ სან-ფრანცისკოს ხედვას. აღნიშნულია ჩინეთის საელჩოს სპიკერის განცხადებაში. NDA და IRA ქვეყანაში ოპერირებას ვეღარ შეძლებენ. მიზეზი ეგრეთ წოდებული რუსული კანონია, რომელიც აქციების დასავლელი პარტნიორების კრიტიკის თუ მოწოდებების ფონზე ქართული ოცნების პრინციპული პოზიციით მაინც ამოქმედა. საუბარი ჰქონდა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, მათ შორის ამერიკულ ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტთან და საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტთან, რომლებმაც ძალიან კარგი საქმეები გააკეთეს საქართველოში და მითხრეს, რომ კანონის პირობებში საქართველოში ოპერირების გაგრძელებას ვეღარ შეძლებენ, ამბობს ჯინ შაჰინი. კანონის ეფექტი ქართული ხალხის აქტის თანაავტორმა დემოკრატმა სენატორმა ჯინ შაჰინმა ჰადსონ ინსტიტუტის ინტერვიუში საუბრა და თქვა, რომ საკანონმდებლო ინიციატივის დამტკიცების შემთხვევაში სანქციები დაუწესდება ყველა იმ პირს, ვინც კანონის მიღების პროცესში იყო ჩართული. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობის არჩევანი დასავლეთიდან ატოა, ხელისუფლება უფრო და უფრო მეტად ბრუნდება ავტოკრატიისაკენ და რუსეთთან თანამშრომლობისაკენ, რაც მისივე შეფასებით რთული გასაგებია იმის გათვალისწინებით, რომ რუსეთს ტერიტორიის 20% აქვს ოკუპირებული. სენატორმა შტატებსა და საქართველოს შორის სამხედრო ურთიერთობაზეც ისაუბრა და თქვა, რომ ეგრეთ წოდებული რუსული კანონი ამ ურთიერთობაზეც აისახება. შემცირდება თუ არა სამომხმარებლო სესხების ვადიანობა. BMG-ის ინფორმაციით, ივლისიდან მომხმარებლები სესხს მაქსიმუმ 3 წლით აიღებენ. ეროვნულ ბანკში ინფორმაციას ჯერჯერობით არ ადასტურებენ. ექსპერტების შეფასებით კი მარეგულირებელს ვადიანობის გადახედვა გაზრდილი დაკრედიტების ტემპის და ინფლაციური წნეხის შესამცირებლად სჭირდება. გიგა ბენია გვიერთდება დეტალებით. გიგა, მოგესალმები. როგორი არის ეკონომისტების და ბიზნესის პოზიცია ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც სავარაუდოდ მომავალ კვირას გამოცხადდა? მოგესალმები ანა, სამომხმარებლო სესხების ვადიანობა შესაძლოა 4-დან ისევ 3 წლამდე შემცირდეს. საკითხზე BMG-ის რამდენიმე პირმა ესაუბრა, ეროვნულ ბანკში კი ინფორმაციას ჯერჯერობით არ ადასტურებენ. მარეგულირებელში გვითხრეს, რომ გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. სავარაუდოდ თემაზე ეროვნულ ბანკში 26 ივნის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის ხდომაზე იმსჯელებენ. არაუზრუნველყოფილი სესხების ვადა ზოგადად 2022 წელსაც შემცირდა, მაშინ SEB-მა ეს გადაწყვეტილება ფიზიკური პირების კრედიტების ტემპის შემცირების მიზნით მიიღო საბანკო ასოციაციაში. დღეს გვითხრეს, რომ ფიზიკური პირების დაკრედიტების საკითხებზე მარეგულირებელთან საუბარი ზოგადად მუდმივად მიმდინარეობს, თუმცა სესხების ვადის შემცირებაზე გადაწყვეტილება მათთვის ცნობილი არ არის. იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული გადაწყვეტილებაც არ იქნება მიღებული, მაგრამ არ არის ამასთან მიმართებაში, ანუ დღეს აქტიური საუბარი ამასთან მიმართებაში არ მიმდინარეობს. ყოველ კომიტეტის ხდომაზე მიმდინარეობს ხოლმე აღნიშნული საკითხის განხილვა. ამიტომ რაღაცა სიახლე რო შეიძლება განხილული იყოს ეს საკითხი ნამდვილად არ არის, მაგრამ არც დადასტურება შემიძლია და არც უარყოფა. ტკივნეული იქნება მომხმარებლებისთვის, რა თქმა უნდა, აღნიშნული ვადის შემცირება, მაგრამ რამდენად გრძელვადიანი ეფექტი ექნება, კვამინდებურად უნდა დავთვალოთ და შევხედოთ. იმიტომ რომ ანუ რა პროცენტს შეეხება რას, როგორ, ანუ ეს რეალურად გამოსათვლელია. ოფიციალური მონაცემებით საბანკო სექტორს 4 თვეში 55 მილიარდზე ოდნავ მეტი სესხი აქვს გაცემული, საიდანაც ფიზიკურ პირებზე გაცემული სესხების მოცულობა 20 მილიარდია და მათ შორის არაუზრუნველყოფილი სესხები 10 მილიარდ 400 მილიონია. რამდენიმე დღის წინ ეროვნულმა ბანკმა 5 თვის წინასწარ მონაცემებიც გაასაჯაროვა. SEB-ის ინფორმაციით მაისში დაკრედიტების მაჩვენებელი 19% არის გაზრდილი, მზარდია ლარით დაკრედიტებაც, რაც მაისში წლიურად 21% შეადგენდა.
როგორია მათ შორის ფიზიკური პირების სესხების მოცულობის ზრდა, ეს სავარაუდოდ მომავალ კვირაში გახდება ცნობილი. ეკონომისტების ნაწილი ფიქრობს, რომ თუ სები სამომხმარებლო სესხების ნაწილის მაქსიმალურ ვადას 3 წლამდე შეამცირებს, ეს მომხმარებისა და ინფლაციური წნეხის შემცირებისთვის გადადგმული ნაბიჯი იქნება. ეს გარკვეულ შიშებს უკავშირდება სტატია. 4-3 წლამდე შემცირება საბანკო უსაფრთხოების საკითხები ნაკლებად უნდა იყოს კავშირში. რაც უფრო მეტად ამცირებთ სესხის ვადებს, იმით უფრო მეტის გადახდა უწევთ მომხმარებლებს სესხის აღების დროს, ხო? შესაბამისად ეს უფრო მიმართულია იქითკენ, რომ ასე დროს მოხდეს გარკვეულწილად მომხმარების დაპრესვა, ანუ შეზღუდვა, შემცირება და ინფლაციური წნეხი ნაკლები იყოს. ეს გადაწყვეტილებაც უფრო აი ამ ჭრილში უნდა განვიხილოთ. ეროვნული ბანკი ცდილობს, რომ აი აქცენტი გააკეთოს მაინც ისეთ საკითხებზე, რაზეც ალბათ ფიქრობს, რომ შეძლებს მათ დარეგულირებას ან შეძლებს გადაწყვეტას. ფიქრობ, რომ ისინი ცდილობენ, რაც ასე ვთქვათ, რეალისტურ ამოცანებს მოარგონ საკუთარი მიზნები. შემცირდება თუ არა სამომხმარებლო სესხების ვადიანობა, ეს უკვე რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. ექსპერტების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ საკითხის გააქტიურებით ეროვნული ბანკი საზოგადოების განწყობას დააკვირდება და გადაწყვეტილებას ამის შემდეგ მიიღებს. მადლობა, გიგამ გიგაბენია გვერდებოდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მომავალი თქვენია. პროექტის ფარგლებში გალბის ინიციატივით და დაფინანსებით 20 სტუდენტმა აფხაზეთიდან 2024 წლის ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ეროვნულ ნაკრებს უგულშემატკივრა. დორტმუნდში პირველ ისტორიულ მატჩზე თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ. სტუდენტების უმრავლესობამ ქვეყნის საზღვრები პირველად დატოვა. თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები სტუდენტები საქართველოს სხვა რეგიონებში მცხოვრებთან ანატოლებთან ერთად საქართველოს ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვან მატჩს ესწრებოდნენ. ეროვნული ნაკრების საგულშემატკივრად მათ მოგზაურობა მეგზურობა ქართული ფეხბურთის ლეგენდებმა შოთ არველაძემ და თემურ ქეცბაიამ გაუწიეს. ეს მართლაც ისტორიული დღეა ჩვენთვის, როგორც გალფისთვის, ასევე საქართველოსთვის მთლიანობაში და განსაკუთრებით იმ 20 სტუდენტისთვის, რომელსაც ჩვენ მივეცით საშუალება, რომ ეს ისტორიული წარმატება და თელიერი სიხარული გაეზიარებინა ჩვენთან ერთად. ევანდელი დღე არის კიდევ ერთი კაი ნიშანი იმისი, თუ რა შეიძლება, რისი მიღწევა შეიძლება ერთიანობით, თავდადებით, პატრიოტიზმით და ეს ჩვენმა ფეხბურთელებმა გვანახეს და ეს ჩვენი კამპანია, რომელსაც მომავალი თქვენი აქვია, ამის საწინდარია. ვიცით, ზოგადად აფხაზეთი რამდენად ტკინვეულია ჩვენთვის, თუ კი რამეთი შეგვიძლია, რომ გავახაროთ და ჩვენს რაღაცა დონეზე გავიხაროთ მაგხრივ, რა თქმა უნდა, გალს ძალიან დიდი მადლობა, რომ ყოველთვის აქვს სურვილი, რომ გავახაროთ ეს მხარე, დაუკონტაქტეთ, რაც შეიძლება ხშირად. გალფის ეს პროექტი ჩამოიყვანა ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული ბავშვები, რომლებიც პირველად არიან საავგარეთ და მათ უწევთ ეს ბედნიერება, რომ ასეთ ტურნირში გვერდში დაუგდნენ საქართველოს ნაკრებს. და იმედია, რომ საქართველოს ნაკრები კიდევ თავისი შემართებით, თავისი თავდადებით კაი შედეგს დადებს. ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან მოულოდნელად დამირეკეს და ავტობუსში ვიყავ, უნივერსიტეტში მივდიოდნენ, მკითხეს, რომ გინდა თუ არა ევროპის ჩემპიონატზე წასვლა. ეგ ის ქონდა, რომ რა თქმა უნდა, მინდა რომ წავიდე. და დღემდე ვერ ეხაც აი სამ მეგონი სანამ სტადიონზე არ შევალ, იქამდე ვერ დავიჯერებ, როგორ ისტორიულ დღეს ვესწრები და როგორ ისტორიულ ადგილას ვიყოფები. ასე იყო საქმის კურსის გამოშვება. ამ დროისათვის უფრო ცლად დღეს მიმდინარე ამბებით BMG TV-ს ეთერში 15:00 და 20:00-ზე დაუბრუნდებით.